the service of US military exos. And that will be very simple, very good. Mm-hmm. საქართველოს თავდაცვის ძალები ნომერ 450. დღეს ჩვენ დავაჯილდოვეთ ამერიკის შეერთებულ შტატების თავდაცვის ატაშე პოლკოვნიკი ჯეფ ჰარტმანი ორი ურთიერთობაში გაწეული განსაკუთრებული სამსახურისათვის მედლით ქაქუცა ჩოლოყაშვილი და ასევე სხვა ამერიკელი სამხედრო მოსამსახურეები რომლებიც მსახურობენ საქართველოში ორი ურთიერთობაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის მედლით გენერალი კვინიტაძე. მინდა მადლობა გადავუხადოთ თავდაცვის სამინისტროსა და საქართველოს შეიარაღებული ძალების გაერთიანებულ შტაბს, პირადად ჩემი, ვიცე-პოლკოვნიკ მაგგის, მაიორ ტოდოროპულოსის და სერჟანტ ვიესკას დაფასებისთვის. ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის არსებული ორმხრივი ურთიერთობა საკმაოდ მნიშვნელოვანია. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა საქართველოს შეიარაღებული ძალების წარმომადგენლებთან თანამშრომლობა. გენერალ კვინიტაძის მედლის მიღება დიდი პატივია როგორც ჩემთვის, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსთვის საქართველოში. To be awarded the order of Quinitaza. It's a special honor for myself, it's a special honor for the United States, and a special honor for the United States Embassy here in Tbilisi. Thank you very much.